მეგობრებო, შეხედეთ, როიალ ჯენტი შეუძლია მას ლეველზე, მაგრამ მე არ გადავიყვან, ვინაიდან ვამთხოვა, არ გადაიყვანა, მე გადავიყვან და 1605-ს უმატებს max level common. ეს ძალიან მაგარია. ნუ რა ვიცი, მეც მინდოდა max level-ზე დამესვა, მაგრამ მან თხოვა და მოდი მაშინ მე ავიყვან მას challenge-ზე. და გაჩვენებთ live შეტევებს. მიჭედავს, კარგი რა, მაგაც არ გინდა. თორმეტლეველი ვეგიანტი ყავს და ჩემი აზრით სადღაც ჩინჯესაამდე მაინც უნდა ადიოდეს სულ ცოტა, მაგრამ რატომღაც არ არის ანასლელი, თესლა ჩაგდო ძალიან უაზროდ, მაგარი არ მივასწრებ ის კარტი. ნუ აი ეს გოლემით მიტევს თვითონ მარტო. ბიჭო, ჩადი, გატეშენდიშენ. ეგ როგორც ვი თესლა მას ვერ შეეხება. როიალ ჯენტი მაინც მაგარია, შეხედეთ 2000-მდე და მაგარი არ მივასება, რომ მიყურებენ, ოდესაც ვთამაშობ. ბევრი ბაზარი არ ჭირდება მას. გამოითეკიდე. ისი ხა რატო ვისროლე ლოგი? აქ უკვე მაგარი შეცდომა დავუშვი. მაგრამ არა უშავს, გამოსწორდება. მოდი მოიტანე შენი მეგამინიონი. Заметался пожар голубой, позабылись родимые дали. Первый раз я запел про любовь, первый раз отрекаюсь скандалить. ვაიმე, ყურადღება და მომივაქციე, ვაიმე. ეხლა რა გავაკეთე? ეს ხო ჩემი ბრალია რა? ძალიან უზო. რა უზო თქო. ჩემი ძმა სადღაც კარგით რა. ნუ, პრინციპში როიალ გიგანტთან მას შანსიც არ აქვს, ჩემი აზრით. ვაიმე, აქ რა ხდება? ვაიმე, ხალხო. მას ახლა პოისონი ყავს, პოისონს ჩამიგდებს ალბათ. აქ ლოგი. ვაიმე, ეს რა გავაკეთე? ძალით წავაგე. რო თამაში ყურადღება აღარ მივაქციე. ჩემი ბრალი იყო, მაგრამ არ აუჩვევს. გამოვასწორებ. ვიზარდი 9 ლეველზე ყოლი. და ვახშენი. მოდით, მაშინ ჩვენ ახლა წავიდეთ შეტევაში. ელექტროვიზარდი შეძლებს ვითომაქრამეს. კარგით რა, როგორი ტექებით ხუთებიან რა არის ეს? ეს უსამართლობაა.
კარგით რა ბიჭო თქვენ სასტავ ძალიან მეტი ხო არ მოგდით ბიჭო ვის უბედავთ ბიჭო არ დაარტყა ბიჭო არ დაარტყა ემოციებში შევედი ესეთი ძალიან მაგარი ლეველები ყავს მაგრამ რა ვიცი ну ეხლა ეს უჭველი პრინც ჩამიგდებს მე მინიონები უჭულნე ჯობთითო ეგრე ხო თქვი რა პრინც გამეჩითავის ხო რა ტვინის ჩამაქარდია ეს პრინცი ვა ახალი ლეგენდარი ძალიან კარგია ახალი ლეგენდარი ყოლია ну მე არ მევასებ ეს ლეგენდარი თუ მე არ მყავს მაგრამ მაინც მაგარია ну ეხლა ჩვენ რა უნდა ვქნათ მეგობრებო ძირითადად უნდა ვიყოთ დაცვაში უეჭველი ვინაიდან არ მინდა რომ წავაგო კარგი რა ვიზარდით თქვენ ბიჭო ხო არ უბერავთ პროსტა მეჯიკალ არჩელი კიდე უნდა მუსო არასწორო შაძაღდით აქეთ წამო ბიჭო რა პრინც რატო არ ისროლა აქეთ მოდი ბიჭო აქეთ მოიხედე ეხლა მას შეუძლია გამაპარტა ხოს თან ძალიან შეხედეთ მეგობრებო ეს ხო ძალიან მაგარი თამაში იყო კარგად ვეთამაშე კარგად მოუგე ეხო მაინც მე ვარ არა ეს თამაში გავაზიაროთ ნახოთ ჩვენმა მეგობრებმა ну ხა მისია დავხურეთ მათი ჯიმი ეხლა არის ბალონი როლგანდი ამას ეს ჩემი აზრით ეს არა თამაშობს გადავაგდოთ მისია და ებიკი ვაფშე არ აყავს ტექსტში ეს რა მოვიდა ჭირდება სულ რაღაც 4 ხედი რომ ავიდე ჩელენჯერზე რა ჩემი აზრით არ უნდა გამიჭიდეს ამ ლეველებით თამაში როიალი ჯაიან ну როიალი ხო ძალიან გიჟობა არის თუ ეს 12 ლეველზე ყავს ეხლა რო გამაქსავს მით უმეტეს ხო რაღაც უნდა იყოს რა ვიცი ჩემი აზრით ძალიან მაგრად უნდა მოიხოდოს ну სპარკი ელექტროვიზადი ეთა ძალიან მაგრები არიანი მენა მარა ინფერნო თოვერიც ყოლია ეს უკვე არ მომწონს ეხლა რომელზე ვიფიქრობ სპარკს მოგერება ჭირდება ინფერნო თოვერი ჩემს როიალს არ გაახარებს ну რა ვიცი მოდით ბიჭო თავში ფეხი ხო არ გიდევს ბიჭო აქეთ წამოდი ბიჭო ნახეთ რამდენი დამოკლო ფელპლეინ ყოჩა მაგარი ყოფილ ხარ მოდი ეხლა ჩამიგდი აპა ინფერნო თაუერი ხო ხარ მაგარი მინიონებს არ გამოვიყენე შენ რა გონი ეხლა ამას უნდა რომ წამომიჭიროს თავის შეტევაზე მაგრამ აქეთ ხა ელექტრო ეგრე რა აი ზმაო
აი ძმაო. ეს იყო ესენი თამათი, ელექსირები აღარ აქვს, როგორც ხედავთ. თამაში თუ არ იცი, არ უნდა იწიმო ტყვილა, ბიტო. ჩემთან თამაში, ცეცხლთან თამაში არ აჩვენიო, ბიტო. იმას ატუარისული შეარასწორო. რა უნდა ითამაშო თუ ძმა ხარ? დანებდი ეხლა, მოიფიქრე მაგდენ. სამივე თაურს ეხლა არ აგაწევინებ. მაინც გავაორე. ძალიან მაგარია როიალი. როგორც ხედავთ, ორი ხელი მჭირდება. აქ უეჭვენა დავიწყო პირველ თავართან ვიზარდი. არ მიტევ, ნუ მიტევ. მე შემოგიტევ. ან ძალიან წარედე. ეს გვინდოდა ეხლა ვითო? ამას ეხლა პრინცესას დექი ყავს. პრინცესას დექი ყოლია. ეს ეხლა ჩამიდეს მე იმშენო თაურს უეჭველი. რამდენი ვახტი ვერ მოვდე. ავაჩხარი ჩაგდება უეჭველის ჩემი ბრალი. აი მინიონები. ეგა მომეწონა ეს თამაში. ნაითი კარგი დროსია. საღოლ მეგობარო, საღოლ. კაი. ეგრე გააგრძელე. ნუ პრინცესას დექს ეხლა ჩემი ეს ამდენთან შანსი არ უნდა კონდეს. ნედან როიალ გიგანტი, ელექტროვიზარდი ხომ მithumetes ინფერნო თაუერთან. რა ვიცი, ძალიან მაგრად უკაჩავს. ეხლა არ ვიჩხაროთ, ეხლა ვითამაშოთ წყნარი თამაში, ვინაიდან თაუერზე საკმარისად ბევრი დავაკელი. ეგ ბარელებს უკვე ჩემებული სტილით მოვიგერიებ. ვიზარდმა თაუერს ესროლა შეკენაცარე. აქეთ არ უნდა შემომეტი ეხლა როიალით, მაგრამ რაც არის რა თამაშია ბოლო. 2x კარგია. უეჭველი როკეტა უნდა ისროლოს. გამოდი ბიჭო. ოპა. პრინცესა არ გავახაროთ. კიდე ინფერნო თაუერი. შეარასწორი ხო არა ხარ ბიჭო? რა უნდა ითამაშოს თუ ძმა ხარ? რა უნდა მეთამაშო თუ ძმა ხარ? თამაში არ იცი და რაღაც მიყნიჭები აქვს ბიჭო. Good luck, good games. რა გიჟობა როიალი გენდი? ალბათ ეხლა მეც დავიწყებ როიალის გადაქვეყნას. იმიტომ როგორც ხედავთ, ძალიან მაგარი კარტია. ჩემი ჰოგრაიდers ნაღდათ ჯობია იმენა. როიალ გიგანტი უნდა გადავიყვანო ლეველზე შანსი არაა უკვე. მაგრამ დამევასა მე სამართლოში თამაშის შემდეგ.
Ну 10 ლეველი მყავს 11-ში, თუ 11 მყავს მგონი, თუ 10 მყავს და 11 შემიძლია. ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ აუცილებლად ავიყვანა მე ერთად ლეველზე. მიდი ეგრე. მეგანაითი? ეს უკვე არ მომეწონა, ბინჭო, არასწორად ითამაში. არასწორი თამაში არ მიყვას მე, არასწორი თამაში არ მიყვას მე. არა ხტი. მაინც გადმოხდა უნამის, არასწორი. ეს არასწორი იყო ხელი. ეს არასწორი იყო, კეფიცებით არასწორი იყო. ჩემთან ეგეთი ეგრე რო უნდა გაებინა. რო უნდა გაეკეთებინა რა. ეს ხელი რომ მოვიგოთ, ჩვენს მეგობარ შოტიკოს გაუსწორდება ჩელენჯერზე რომ დახვდება თავისი აკაუნთი, რომელიც გადმომაბარა 12 არენით. გავუგოროთ ლოგინ, ძალიან მაგარი კარდია. ნუ ეს ახლა აქ შეხედეთ, ვა. გაჩედი. კაი დროს და კარი შეგენათანემე. რა უნდა შემომიტიოს ახლა? მოდი ჩვენ მაინც ესე უნდა ვქნათ, სხვა გზა არა გვაქვს. ჩამოვაგდე მეგანაითი არა? ელექტროვიზარდი? ისეთ პონჩი წავა რა. ბიჟუ? გაგორდი დღეს ბიჭო, ეგა ელექტრომას და ჯიგარსონ. ეხა ვეჭვენი მეგანაითი უნდა გამოვიშვას, თორე მიხვდება რომ შარშია რა. მოკლედ და მარტივად რომ ვთქვათ შარშია. სკელეტნარ მე ჩამიყარე, რაც გინდა ჩამიყარე. ვაფშე მკიდია ეხლა, ვინაიდან უკვე სთავარი ჩემია. ბალერები უნდა ისროლო ბიჭო. რა იყო ბიჭო რა. გამიბრაზდი სიკალულო. ჩამოდრეს. საღოლ შენი არასწორო. ეს არასწორობა იყო ბიჭო. ეს რატო გააკეთე бичо? Только тонко касаться руки, и волос твоих светом осень. Я в навеки пошел за тобой, хоть своих ისმე არ მომწონს ახლა რაღაცა. Первый раз я запел про любовь, первый раз отрекаюсь скандалить. Заметался пожар голубой, позабылись родимые дали. Первый раз я კარგით რა ეფშვები ბიჭო შენ, მოდი აქა. აქეთ წამოდი ეგრე. ნახეთ ჩემი როგორ. ეს რატო მოხდა ეს? ლამბეჯი რატო ვერ გააჩინე ელექტროვიზარდი? რატო ვერ შეძელი ეს? ხო ვერ გამიჭენურებდი ხა თემას და მაგრამ დავამთავრებდი ამ ვიდეოს. მაგრამ არ მოინდომე და ეს ნომსობა. იმედები გამიცრუ. შენზე ვამყარებდი მთელი იმედებს. არა. არ შეიძლება ეგრე არ შეიძლება სი. ეხლა როგორ შევდი? არ ამყავს მე როე. გავუშვეთ გობლინები, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. თუ რამე მოინდომა, ვაჰ. 12 ლეველი გობლინი ყოლია, ხედა. ნუ ამისლე, კარგით რა. ვაიმე, დედა 10 ლეველი ჯაიანტი ყავს. ეთი კიდე ჩვენ სახეს აღარ დაარტყას ვიდეო, ეს რა შვება. ამან აიშვა, აშობაზე იყო.
აიყო ჩემი რა, ეს არ მომეწონა ეს მე. ეს არ მომეწონა. ვიცოდი შენ ეგ არის სწორი ვენა. 10 ლეველი ჯაიანტი. რა ვიგონა შენახავი? შენ უნდა ყავდეს მარტო ლეველებზე ქარტები და მე არაო, არა და ეს თაუერი დაყვინა. არ დაყვინავდა და მისი ეჯობებთ. მაგრამ ეხლა უნდა მოვახერხოთ და ამას გავაყოლოთ ვიზარდი. ვინედან შეხედე, ის ხა მინიონები უნდა ჩამიგდოს უეჭველი ვიზარდი ადგილიდან არ დაიძრე. არ წახვიდი ასად. არ წახვიდი ასად. დაგჭი ხავ. დაგანაკუწე ბიჭო. თავს მოგაჭამ ბიჭო. უშიგინაცალე. უშიგიხუტუნე. ეხლა შეხედე, ჯაიანტი არ ჩამიგდე, მაშინ მე ელექტროს ჩაგიგდებ. ну ეხლა ის მაქს ლეველი ზეპი აქვს არა? ვაი მე სადღა გამახსენდა. ну შენ ეხლა ისე უნდა შეგიტიოთ ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს. არ ყოლია მაქს ლეველი ზეპი. როგორც მე დავასკვენი მაქს ლეველი ზეპი არ ყოლია. ჩაძაღდით. ზანადგუთით ოპა ე ძმაო ეგ არა ეგრე არა არასწორად იქნება ბიჭო მიდი როიალ შენი მეძევ ну ეხლა პეკას უეჭველში ვერ გამოვიყენებ ვერ გამოვიყენებ აქ უნდა ჩავაგდო ბიჭო ერდღას ფუ ლოგმა რატო არ გაგორდა ლოგო რატო არ გაგორდი ბიჭო შენ ხა მე შემარცხე ხო იცი რა მოგჭრა თავი ჩვენმა ლოგმა ეს მაგარი არ მისიამოვნა პროსტა მართლა არ მისიამოვნა პროსტა კი არა და იმენა 10 ლეველი ფოგის სუსტი წამალი მე ვარ ვინაიდან ფოგრაიდერს მეცვათ შემთან ფოგრაიდერის დაპირისპირება არ გიცნო აი ახლა ამაზე რო თქვა თამაშიც ისო ოიტყვა ფაიერბოლის სულას რაზეც ქონდა როლი გიგანტი ვითომ რაშუსავთ მოკლავდა ახალი სტილია თქვენთან ბოდიში მაგრამ მე ჩემი კამანდა მყავს აუ თაუერზეც მისროლა აქ შეცდომა დავუშვი მოდის ბანდიტი ჩაუგდოთ გობლინგენგი გამოუშვებს ჰოგრაიდერს როგორც ხედავთ ჰოგრაიდერს არ უშვებს რატომ არ ვიცი თორე პეკა მინი პეკა რა 9 ლეველიანი რო არის ნუ მე ურჩევ მას რომ აიყვანოს პეკა 10 ლეველზე უფრო მაგარი იქნება მინა რა ვიცი ამდეკით ამ ლეველებით ეხლა მე რომ ჩაუჯდე მაგალითად ეს ლეველები რომ მომცა და პეკა ვახსენე და პეკა გამიჩითეს ალბათ ძალიან მარტივად დავიდოდი ჩელენჯერ 2-ზე და შეიძლება 3-ჯეც კი ავსულიყავ რა ვინაიდან ძალიან მაგარი დექია რავი ჩემთვის ძალიან მაგარია ოპა ეს რა არის ბიჭო დაკარით ბიჭო მაგას ეს რა გამიძრო ჩემი 10 ლეველი მუსკეტერები ხადაო ეს არ მომეწონა მართლა არა დედას პიცა ვარ მართლა არ მომეწონა აუ დედას გეპიცები მართლა არ მომეწონა ბიჭო რამდენჯერ უნდა გამოვუშვე გოგრაიდერი არ არც ხვენია არ და არტყა ჩემი მეტი ეგა
ეგა ეს თავი ჩემია აბარა არ იქნება და სხვა სამი სანწავ კარგით რა ფაიერბოლის ყოლია ეხლა უნდა გამოვუშვეს უეჭველი მან ხო რაიდერი ნუ აქ გობლინკინგი ალბათ აქ ელექტრო ალბათ აქ ისა ეს მეგობრებო ნახეთ 7 დარჩა სიცოცხლე 7 უბრალოდ ერთი ლეველი ზაპიც კი მოერეოდა ეხლა მას ძალიან მაგარია ობგუ ეს გიჟობა იყო მოდით მეგობრებო ბოლო ხელი მაგრამ მოვრჩეთ რა ზედმეტი გაჭიანურების გამო ვინაიდან თავიღალე უკვე დენი საუბრით Тапа, моди 12 ლეველი არჩერები, მაინც კარგი ლეველია, რავი. ოპს. ეხლა რაღაცის Fireballs, არა მგონია, ნუ ვიზარდი ყოლია. ეხლა თუ არის გასწო, შეხედე? ნაგავმა. აქ უკვე ცუდათა ჩვენი საქმეც მიზგულო ის მოკლა ეს კაია მაგრამ აქეთ წამო ბიჭო თან მაგრად თუ არიცი თამაში ნუ თამაშობ ძმა ნახეთ რამდენი დამაკლოს აღოლს მა შენ ყოფილხარ სასწაული რა ეს პეკა რა კარგი თუ ეს რა დიქია ჩემი პეკა რა ხდება აქ ჩემი ახალი რაღაცები მოდი შენ ბედი არა მოგში ნახეთ რამდენი დამიტოვად იმეიჯი ეს მე არ მომწონს დედას ვიცავად მეწკინება იცოდეთ ну იქ ხო უჭველი ელექტროვიზარდი დამჭირდება ამ თაუერთან და აქეთ უნდა შეუტიო რაღაც მაგრად რა ესე რა ვთქვათ კარგი რა ვაიმე შეხედეთ ელექტროვიზარდმა რატო დაანება წეხა თავი რატო გაიქცა კარგი რა მობეს და დაცვა მობეს და ნახეთ ვაიმე ქრომჩესტი ამიფშე და ვერ გამიგია ვიღაც მიყურებს ეხლა მინე ესე თვალი აქვს ვაგებ როცა კლანშიო ნუ მიყურებთ არც ერავთ რა უყო რამდენი ხანი უკვე თამაშობ უნდა მოსობა ჩელენჯერი ეხლა როგორ არ უნდა მაჩუკო სუპერსელა შემახვეწე ვიღაც ისეთი დაბალი არენა მორიდებული ნახეთ რა ქნა მანჩი ნახ ეს უნამუშის ეს არასწორი ეს ეხლა ხაშემდე ხე აიშუზად თავში ფეხი ხო არ გიდევს ბიჭო ეხლა ფრიზი უნდა ჩამიგდო შემი ასეთ ფრიზი
გადი ბიჭო გადაშენდი ფრიზი უნდა ჩამიგდო შემიეზეთ ფრიზი არა ფრიზი ყავსი პეკასი უნდა გეშინოდეთ პეკასი ძალიან გიჟობა ჩემი მინი პეკა მეკვა ლეველზე მყავს გონი ხო გონი როაც მყავს ერთხელ ვათამაშებდი მარტო ისიც სასცილდექში აი სვიზარდი ხო დიდი ველაფერი ლეგენდარი ვერა თუ მოუხერხებ ისეთ ადგილს რომ გამოიყენო რავი მაგრამ ჩემთვის მაინც მითინდა გავიყველა რა რომელსაც მე არ ვიყენებ აუ გობლინს პიარის გამოჩავაგდე საკ რა მიქენით ეს როგორ ჩაიდინეთ კარგით ბევრი საუბრის გარეშე გადაუვაროთ პეკას ვერ გავუშვი პეკას ვერ გავიმეტებ ეს ასე არ გამო თუმსაუნი ჩამიგდო არასწორია დადი პეკა აქეთ გავუშვოთ მოდი რა სიზავს იზავს რაც იქნება ის იქნება ჩადი რა მინიონებო მალე რა ნინი არ შემარცხინეთ რა მოგეთ დაღეჭეთ არ გაახაროთ პროსტა როგორ პროსტა რა პროსტა რა მეორე რაღაცი ვარ მოსწვინა და ვიზარდი ყოველთვის კარგ დროს ისისამ ვიზარდმა გამოჩინა მაგარი ქარტია ძალიან მაგარი ქარტია მე მაგარი მოვასება მაგრამ რა თავარ აკაუნტში ვერ ვიყენებ მაინც ვერ ვათამაშებ ხო ჭიდება რა მას მიდი თავარის მიტანე უშიგინაცვალე ზედმეტი ყომარის გარეშე ოპს მოუყომარეთ კარგია ამას კი ბიჭო მოყომარება რა გიგონა გრავეიაც რომ მიშვი გრავეიადით მომიგებდი მე მარტო გრავეიადით აი შვიზარდი ხო რა 360 გავხსნათ აბა ამოდის 663 გოლდინ 3 ჯიმი ამოვიდეს ახლა ყველა კომუნი შემდეგ დეირი ყველა კომუნი არა მომწეთქეთ რომ კომუნი დაამთავ არასწორი ხარ რა ერთი ლეგენდარი არ უნდა მაჩუქონდეს წვალავ ეხლა ისინი რა შვებიან მაგარი თემაში აინა გადიან გამოდიან ამათი ხარო დავერევის ყოლას ხო იმინა გადავბუგავ კეფიცები თუ ვერ გადავბუგო ვიღაცა რაღაც მომწერა მქონი რაღაც მაგრამ არ ვიცი რა ვაა ეხლა რომ გამაქსლი როია იტანტე იყოს ხო ამათ ხო გადავბუგავდი მაგრამ რა ვქნათ მას უნდა რომ გააზლიეროს თამაში მაინც არ იცის მაგრამ რა ვიცი ხო როგორ ამ ლეველებით ჩელენჯზე როგორ უნდა ადიოდეს არა ჩემი აზრით ხომ ეს რა დააქიხა პეკადო ჩავაგდი რა გავაკეთე ხლა სრულში არა ვაიმე ბოულერი ოპა ეხლა ბოულერზე გავუშვებ როიალ გიგანტს ასე შემდეგ მინიონები შევამზადოთ შედი ბიჭო არა ბიჭო ლახა უნდა იყო მოდი და დამირე როიალს ხელ როიალს ნახეთ რა უქნა როიალს ამარასწორ მამა ფაიერბოლი ქონია და კეც გამოიყენა როალის ინუსე პოიშონი ცოყავ თამას ქონი პოიშონი ფაიერბოლი 1-2 სფე რავი გაგორდი დღეს არ დაატყა ორმა მაინც მოსი სუპერსელ დაგჭიხავ ბიჭო ამან ეს როგორ გამიბედა ეხლა მე არა პროსა ეს როგორ გააკეთა პროსესი მე გამიბედა ამას მე ის ხო არ უგონი ვარ რა მიდი ხო ურტყი კიდე დაარტყი აგენაღლება შენი რა მიდის არას ბოულერი შემიდევს ეხლა ხო ვიცი არა ბოულერი ხო
ეგ ახალ შეიძლება. ნუ ეხლა ამანილბად არ იცის რომ მე მყავს ეს თიქი ამ თიქში მყავს აი რო ეხლა ამას გამოვაყენებს უჭვად ეროუს ეგა როიალი მიყვახარ აჰა შენ როიალა რა ჯიგარი ხარ როიალი ძალიან მაგარი ლეგენდარია ჩემი აზრით იმენა პირველი ლეგენდარია ნუ ეხლა ამან ეხლა ჩამიგდეს ეს რატო ხნა ეს როგორ გამიბედა კიდევ და კიდევ ვიტყვი მაინერი გამოუშვი არ გამოუშვი ეხლა გამოუშვი ბიჭო როგორ გამოუშვი ბიჭო როგორ გაბედე ბიჭო თაურზე ხელი გაწი ბიჭო თაურში სულე არ გაჭედო ეხლა არ გაჭედო რა ეხლა არ გაჭედო რა არა იწიო რა კარგი რა ტუნისი ჭამ უკვე ბიჭო შენ რამდენი დამაკლო შეხედით просто ბოულერი უკვე ძულს Запросил только в том, как касался руки и волос твоих светом в осень. Я в навеки пошел за тобой, хоть свои, хоть чужие дали. В первый раз я запел. როგორ გაბედა რა არა ნუ მაინც ახლა იქ რო არო მისულა გობლინებისთვის წავაგებდი უეჭველი ვიცოდი და ჯობდა თავური მე-13 და მასე და ფრიმაის დაგონ თავრებინა ჩემი ეზი სწორად ვითამესი რა ой მოიცი გოლემი მომეშენა მეთქი გოლემი ჩამიგდო თქვა და ეს უარესია რა გოლემი არ ჯობდა ეხლა მას ნუ ეხლა შენ რა უნდა მოიმოქმედო შემოც მობილო და ელექტრო ვიზარდი პიკა გავუშვა 10 ლეველი მუშკეტერი ეს ტაკარი ნამდვილად გასაოცარი ხარ ბიჭო კარგია ესე ხარ მინა ყოველთვის შეჭამს ტვინს ახლა თავის თამაში შეჭამს ტვინს რა უბრალოდ შეჭამს წაიღებს მინიონორდი არ გაბედო და არ ყავს ნუ ახლა გოვლინენთი რატო ყავს ნუ ვიზარდიც ყავს ხო მოდი ბიჭო გაბედე და მოდი ხო ხარ მაგარი მოდი ხო მოდი ეგრე შეგენაც მალე უშენი ჭირიმე მოიცა თავური რომელიც ისროულებოდა ეხლა წეხან აქ ამან რაქნა შეხედეთ რამდენი დამაკლოე შენი ჭირიმე როიალ ეხლა რა ვითამაშ არა просто ეხლა რა ვითამაშო просто წადი შენ ოპა ესეც ჩვენი ჩელენჯერი თან უეჭველი ვიცი რომ ხა ჩელენჯზე უნდა ავიდე აქ ლოგიც რომ ყავს ბიჭო შენ დაგავიწყდა მოკვდი შენცა რამდენს დააკლებენ იმდეს ისე როგორ დააკლებენ რომ კარგი რა ნახეთ შენ ნახე საყოლ ბიჭო ეს სული
забыл кабаки, и стихи бы писать забросил. Только тонко касался руки, и волос твоих светом в осень. Я б навеки пошел за тобой, хоть свои, хоть чужие дали. წადი შენი არსებითა ქვეყანითა სულითაო ეთისულე რა გინდა ბიჭო რატო არის უბრალოდ ამიხსენი ხო რა ახსნას ვითხოვ რა Заметался пожар голубой, позабылись родимые дали. Первый раз я запел про любовь, первый раз отрекаюсь скандалить. Ходи, садади, ходи густи. Давай. Ходи я, ходи густи. მიდი ვაიმე ვაიმე აღარ მინდა თამაში ეს რა იყო პროცესი სხვა რასტორი ხელი იყო რა სხვა რასტორი ხელი იყო ამას შეხედე ხა პროცესი რა ერთი გაგოლება იყო ხო? ერთი გაგოლება იყო რა. აუ წადი შენი რა. კარგი რა. ნახეთ შენ. რა მიქნა ეს? პროსე რა მიქნა? ამ ხეს უწავაგებ? აღარ ვითამაში. და დიდას ვისაუბრ მართლა აღარ ვითამაში. უბრალოდ აღარ ვითამაში. უნდა მუშოთ თამაშობ, სუპერსელის არა, სწორი საქციელი. ის პროსტა მაგარი რესტორი ხარ რა. პროსტა მაგარი რესტორი ხარ. გიფიცე მართლა რესტორი. იოპა. იუტა. ბეკა არ გაახარებს ამ ბუეჭველივით შეგენაცვალე. ურა ჯანიანი ხარ. ფლეინ მეშინი. ეგა, მიდი ბეკა. ზეზაპა, მაინც დაარტყა. ანალოგიურად კიდევ გავუშვათ როიალ გიგანტი. მეგობრიო, ისე მომეცი მაპატით რომ ერთ მუსიკაზე მინდა ჩავიხვიე რა. მაგრამ მომასები ეს მუსიკა და მაკმონჩი მოქვს სულ მუსიკას უსმენ. ახლა თავზე აღარ შემოგიდე. მოდი და თუ მაგარი ბიჭი ხარ შენ შემომიტია. უფრო უკეთე. მოდი ხო ბიჭო, მოდი ბიჭო. ისი ახლა აქ მე იმაში მაგარი დარხეული მაგ როიალ გიგანტის მოგერიებაზე. კიდე კარგი პეკა მყავს მე ხალდის. გოლემი ხო გამანადგურებდა რა. ვიღაცა გვიყურებს და ბალენშიკობს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ლამბერჯიქ საქმე რა მოუხერ ხო ეხლა. გონი მოვიგერიებთ არა? კი, ასე ქვია, ვერ მოვიგერიებ ლამბერჯიქი. ლამბერჯიქმა რომ მომიყოს მაგრის ლამბერჯიქი არ წაიღო წყალმა კაცო. სენცხლე ჩაცენცხლე რამდენს ბედავთ ბიჭო თქვენ თქვენ თავი ვიგონიათ როგორც იქნა და მეგობრებო ამოგებით დავასრულებთ ჩვენ ამ თამაშს და იმედი მაქვს ესეც საჩუქარი გავუყეთ ახლა მე ამოვშ ამ აკაუნტში გამახსნებინებს ალბათ სეზონის შეს ხო ეს იყო და ეს
უბრალოდ იყო კაცური თამაშები, იმედი მაქვს ეს თამაშები მოგეწონებათ ჩემი თამაში. მე მგონი ცუდად არ ვთამაშობ და ეხლა მაინც მოიწონეთ რა ვიდეოები და გამოიწერეთ ჩემი არხის ძალიან ბევრი ესეთ ლაივ თამაშებს გაჩვენებთ სხვებისგან განსხვავებით და რავი, სულ სხვადასხვა კომანდით. კარგით გემშვიდობებით და მოიწონეთ ვიდეო არ დაგავიწყეთ.